გამოყენებული დენის სიმძლავრის მიხედვით 11-დან 14 თეთრამდე. სემეკმა გადაწყვეტილება ორი კომპანიის მიმართვის საფუძველზე მიიღო. ეს ეხება ენერგოპრო ჯორჯიას 1.200.000-მდე აბონენტს თბილისის ნაწილსა და რეგიონებში, ასევე თელასის 650.000-ზე მეტ მომხმარებელს დედაქალაქში. მოსახლეობისა და კომერციული სექტორისათვის ელექტროენერგიის გაძვირებული ტარიფი 1 იანვრიდან ამოქმედდება და ელექტროენერგიის განაწილების ტარიფი ძალაში 2025 წლის ბოლომდე იქნება. 2017 წლის შემდეგ პირველად გაიზარდა წყლის საფასურიც. ახალი ტარიფი სემეკის გეგმიურ სხდომაზე ენერგოკომპანიების მიმართვის საფუძველზე დადგინდა. ენერგოპრო ჯორჯიამ ღიად თქვა, რომ გლობალურმა კრიზისმა სერიოზული გამოწვევების წინაშე დააყენა. რამდენად ხსნის პრობლემას სემეკის დღევანდელი გადაწყვეტილება კომპანიების პოზიციით ნინო არღულიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, ენერგოკომპანიები სემეკის გადაწყვეტილებას ამ დრომდე აანალიზებენ, მათგან განმარტებები, ცელი განმარტებები მოგვიანებით იქნება, თუმცა არც ენერგოპრო ჯორჯიამ და არც თელასმა დღეს ხდომაზე არ დამალა, რომ ახალი ტარიფი, რომელიც დღეს სემეკმა დაადგინა, არ ყოფნის გამოწვევებს, რომელიც რეალურად კომპანიებში არსებობს. დღეს სემეკმა ახალი ტარიფი დაადგინა, გაზრდილია გადასახადი დენზე და წყალზე, სემეკის წარმომადგენლებიც და ენერგოომბუდსმენიც თანხმდებიან, რომ ეს პროცესი გარდაუვალი იყო, ვინაიდან მათივე განცხადებით ბოლოს ტარიფები 2017 წელს დადგინდა, დღეს კი 2020 წელია და ბაზარზე სულ სხვა გამოწვევები და სულ სხვა რეალობაა. ახალი წლიდან ქვეყნის 2 მილიონამდე აბონენტი ელექტროენერგიის გაზრდილ ფასს გადაიხდის. დენი ქვეყნის მასშტაბით საყოფაცხოვრებო ნაწილში 3.5 თეთრით გაძვირდა, ხოლო ბიზნესისთვის ტარიფმა 11-დან 14 თეთრამდე მოიმატა. სფეროს რეგულატორებმა სემეკში 4 საათიანის ხდომის შემდეგ თქვეს, რომ გადაწყვეტილება ოპტიმალურია და ის მოსახლეობისთვის დენის უსაფრთხო და უწყვეტ მიწოდებას უზრუნველყოფს. დავით ნარმანია ამბობს იმასაც, რომ კომპანიების ხარჯების ნაწილი არ გაითვალისწინეს, რადგან სხვა შემთხვევაში ტარიფი კიდევ უფრო იზრდებოდა. ჩვენ ტარიფში ავსახეთ მხოლოდ და მხოლოდ სამომავლოდ აუცილებელი ისეთი პროექტები, რომლებიც ითვალისწინებს იგივე თქვათ დედაქალაქშიც, რეგიონებშიც მოძველებული ინფრასტრუქტურის განახლებას, რომელიც გამოვამწყობრიდან ასევე განვითარებასაც მიდის, იმ განვითარების ნაწილში დამატებითი სიმძლავრეების უზრუნველყოფასთან და შეტანასთან დაკავშირებული პროექტები, ანუ ამოვედით მხოლოდ და მხოლოდ აუცილებელი პროექტებიდან გამომდინარე, ჩვენ რომ მაქსიმალურად ყველა ხარჯები და ყველა წარმოდგენილი პროექტები გაგვეთვალისწინებინა, რაც კომპანიებმა წარმოადგენს, მინიმუმ 1.5-ჯერ მეტი იქნებოდა ტარიფი, რომლის დადგენა ჩვენ დღეს მოვიწევთ. როგორც გაირკვა, ელექტრომომარაგებლებს მეტის მოლოდინი ჰქონდათ, ვიდრე ახალ ტარიფებს გაანალიზებენ, კომპანიებმა უკმაყოფილებას ხდომაზევე გამოხატეს, განაცხადეს, რომ მარეგულირებლისა და მათი პროგნოზები ერთმანეთს არ ემთხვევა. ტარიფი საჭიროებდა გადახედვას, წარმოადგინა დღეს მარეგულირებელმა კომისიამ შესაბამისი ტარიფები. ჩვენ ამ ეტაპზე არ შეგვიძლია დეტალური კომენტარი გავაკეთოთ წარმოადგენილ განგარიშებებთან დაკავშირებით. ჩვენ ამას დამატებით შევისწავლით, გავაანალიზებთ. ერთი რამ შემიძლია თქვა, რომ ერთი შეხედვით რაც ჩანს, რომ მარეგულირებელი კომისიის მიერ დაპროგნოზებული ელექტროენერგიის მოცულობები არ შეესაბამება ჩვენ პროგნოზებს, ამაში გვაქვს აცდენა. ჩვენი კომპანიაც არ ეთანხმება პოზიციას, რომ მოხმარების ზრდა იქნება ამოდენობის 2023-24-25 წლებში განსაკუთრებით, მით უმეტეს ტარიფის ზრდის და ენერგოეფექტურობის კანონის მოთხოვნებიდან გამომდინარე, ეს ნაკლებად სავარაუდოა და ჩვენ ვიცით, რომ ამ დადგენილ მოხმარებასთან აცდენის შემთხვევაში რა ნეგატიური ეფექტი მოყვება კომპანიის ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე, თორე შედეგი დავინახეთ 20 წელს, 19 წელს, რაც ჩანდა რამოდენიმე სლაიდის წინ. ტარიფის მატება გარდაუვალი პროცესი იყო ელექტროომბუდსმენისთვის. სალომე ვარდიაშვილი ამბობს, რომ ტარიფში გათვალისწინებული დარჩა მხოლოდ ის ხარჯი და ის საკითხები, რაც აუცილებელია კომპანიების ნორმალური ფუნქციონირებისა და სათანადო მომსახურებისთვის.
თქვენ იხილეთ დაწვრილებით რა სახის დანახარჯები გაითვალისწინა მარეგულირებელმა კომისიამ და რა სახის დანახარჯები ამორიცხა. ჯამში თელასისთვის 16 მილიონი ხარჯი გამოირიცხა, ხოლო ენერგოპროჯორჯიასთვის 12 მილიონი ხარჯი. მიუხედავად ამისა, ნახეთ თქვენ ზრდის ტენდენცია სამწუხაროდ მეტი შედეგი დადებითი თვალსაზრისით შეუძლებელი იყო. თბილისში, რუსთავსა და მცხეთაში დღეს წყლის ტარიფიც გაიზარდა. დედაქალაქსა და მცხეთაში მათთვის, ვინც მრიცხველს მოიხმარს, ფასთა შორის სხვაობა 17 თეთრია. ვინც სულადობრივად მრიცხველის გარეშე იხდის დაახლოებით 60 თეთრი. არასაყოფაცხოვრებო ნაწილში წყლის გადასახადი 2 ლარით გაძვირდა. რაც შეეხება რუსთავს, მრიცხველიანი აბონენტებისთვის გადასახადი 10 თეთრია. მრიცხველის გარეშე მომხმარებლისთვის კი დაახლოებით 80 თეთრით გაძვირდა. უმნიშვნელო ცვლილება არასაყოფაცხოვრებო ნაწილში ახალი ტარიფი. ძალაში ამ შემთხვევაშიც 1 იანვრიდან შევა. იმისთვის რომ კომპანიას შეეძლებოდა და გაეგრძელებინა ოპერირება საწყისად მნიშვნელოვანი იყო ტარიფების გადახედვა დღევანდელი ფინანსური მდგომარეობით არა მხოლოდ ასე ვთქვათ სარეპუტაციო სამუშაოები არამედ უშუალოდ სავარიო სამუშაოების განხორციელებაც გართულდა სერიოზულად იმიტომ რომ პანდემიამ როგორც მე უკვე ვახსენე სერიოზულად შეამცირა მათი მისაღების შემოსავალი რაც დადგენილი იყო ასევე კიდევ ერთხელ განმეორდები ჩვენ ვიცით რომ არის სერიოზული პრობლემა ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით მილების უმრავლესობა რაც დღეს ჩვენ სასამართლოდ გვამარაგებს არის 50-იან 60-იან წლებში ჩადებული და აუცილებელი არის მათი გამოცვლა რეაბილიტაცია შესაბამისად 166 თითქმის 170 მილიონი ინვესტიცია შევითანხმეთ და რა თქმა უნდა ეს ინვესტიცია შემდეგი 3 წლის განმავლობაში ტარიფზე აისახება. კომპანია არ ეთანხმება კატეგორიულად ჩვენ ვფიქრობ რომ შეიძლება გასაჩივრდეს კიდევაც აღნიშნული ტარიფი. ტრადიციულად სემეკის ხტომას არც დღეს ჩაუვლია ლეიბორისტული პარტიის გარეშე, თუმცა დარბაზის ნაცვლად პანდემიის გამო პოლიტიკური სანახაობა შენობის გარეთ იყო. შალვა ნათელაშვილმა ახალი ფასები გააპროტესტა, თუმცა ახალ ფასებზე საბოლოო გადაწყვეტილებას აღარ დაელოდა. გაზი არ ძვირდება